ის ინიციატივა რო ეხლა ჩაერევა მთავრობა და რაღაც სასწაულს მოახდენს, ჩადოსნ ოჯახთან დაწევს ამ ფასებს და ეს არის ეხლა ნონსენსი. თუ ეს შეეძლო და შეუძლო და აქამდე რას აკეთებდი. და ის ფაქტი რომ ჩვენ ახლა ორი თვის შემდეგ ველოდები ფასების კორექტირებას, ეს არის დამსახურება იმისა, რომ გადაზიდვებზე, საერთაშორისო საკონტეინერო გადაზიდვებზე ფასები უბრუნდება 2018-19 მაჩვენებს. და ჩვეულებრივ შემცირდება ეხლა, ხო? თუ იაფი დაუჯდება გადაზიდვა, შესაბამისად ღირებულება გადაზიდვა გამბაჟებაზე გადახდელი დამატებითი ღირებულება შედარებით იქნება უკვე დაბალი და ნუ ის 10%-იც რაც იქნება დამატებული იმპორტიორის მხრიდან უკვე ამ ხელაფასებს ვერ მიიღებს. ამიტომ ეს არ არის დამსახურება ამ ეკონომიკური ბუნდის, თქვა და ასე კრიტიკულად გამოვალ, რომ ფასები ორი თვის შემდეგ შემცირდება.